ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვსჯით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორ შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია პატარა პოლიტიკა და მე რუსამაჩაიძე ვარ. ვსაუბრობთ ჩვენთვის ყოველთვის ყველაზე მტკივნეულ საკითხებზე, ქვეყნისათვის მნიშვნელოვან საკითხებზე. გუშინ და გუშინ წინ სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტის მიერ გაკეთებული განცხადება ჟენევის ფორმატის შეცვლასთან დაკავშირებით მოექცა ცხადია ყურადღების ცენტრში და გამოიწვია ანალიტიკოსების და ოპოზიციის პროტესტი. ისინი აკრიტიკებენ განცხადებას იმის გამო, რომ პრეზიდენტი ითხოვს ფორმატის შეცვლას, თუმცა რამდენიმე საათის წინ მან Facebook-ის საკუთარ გვერდზე გააკეთა განმარტება, რომ ის ფორმატის შეცვლას არ ითხოვს. ჩვენის პირველი სტუმარია არჩილ თალაკვაძე, უმრავლესობის ლიდერი. მოგესალმებით ბატონო არჩილ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენი პოზიცია როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით? რისი შეცვლა იგეგმებოდა სალომე ზურაბიშვილს რა უნდა თქვენ ხომ არიცით? გამარჯობა, მივესალმები საზოგადოებას, დიდი მადლობა რომ ჩამოსდეთ თქვენს ეთერში. დღეს არაერთი ინტერპრეტაცია მოვისმინე ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მინდა მარტივად მკაფიოდ განვაცხადო, რომ ჟენევის ფორმატი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ფორმატი, სადაც საქართველოს მარტო არ არის და თავის პარტნიორებთან, საერთაშორისო მეგობრებთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად იმყოფება მოლაპარაკებების მაგიდასთან ტერიტორიული მთლიანობის და ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის საკითხებზე, დეოკუპაციის საკითხებზე და ჩვენ ადრეს არაერთხელ გავაკეთეთ განცხადება და დღესაც შემიძლია იგივე გავიმეორო, რომ ჩვენი მიზანი და ჩვენი სახელმწიფოს ამოცანა არის, რომ ეს საერთაშორისო ფორმატი, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო ფორმატები, სადაც ჩვენ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობაზე, გახდეს კიდევ უფრო ქმედითი და ჩვენ შევძლოთ კიდევ უფრო არსებითი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება და მიღწევა, მოდით ასე ვიტყვი, იმ საკითხებზე, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. ეს ეხება, რა თქმა უნდა, ჟენევის ფორმატსაც. ჩვენ ადრეს ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, საქართველოს და ჩვენი მხარე, ჩვენი ასე ვთქვათ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, დეოკუპაციის საკითხებზე, ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით ყოველთვის მიდის მომზადებული ამ შეხვედრებზე. საკითხები არის სწორად იდენტიფიცირებული, გამაგრებულია საერთაშორისო სამართლის პრინციპებით, არგუმენტირებულია, კონკრეტული გადაწყვეტილებები არის მოთხოვნილი, მაგრამ იმის გამო, რომ მეორე მხარე და ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაცია, რომელიც ოკუპაციაზე არის პასუხისმგებელი, ერიდება და მარსურს, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციას, რომ ამ მიმართულებით იყოს პროგრესი და საქართველოს მიიღოს ქმედითი გადაწყვეტილებები და სამართლიანი გადაწყვეტს ის საკითხები, სადაც სიმართლე არის მართლაც ჩვენს მხარეს, რა თქმა უნდა, ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ არც ჟენევის ფორმატში, არც სხვა რომელიმე საერთაშორისო ფორმატში არ იყოს პროგრესი და წინსვლა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. ეს არის რეალობა. და რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანა არის, რომ ჟენევის ფორმატშიც ჩვენ მივახცევთ იმას, რომ გაიზარდოს წონა, მნიშვნელობა და იმ გადაწყვეტილებების ასე ვთქვათ მიღების შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ გვჭირდება და რომელსაც ჩვენ ვითხოვთ ყოველ შეხვედრაზე. ეს არის ცალსახად მკაფიოდ, რაც ეხება ჟენევის ფორმატს. დიახ, და როგორ უნდა გაკეთდეს ეს მიზანი, იმიტომ რომ ყოველს სურვილი არის, რომ მოხდეს რაღაცა გადაწყვეტილების კონკრეტული შედეგების მქონე გადაწყვეტილებების მიღება, ხო ეს არავის არ მგონია რომ იყოს ვინმე ვისაც ამის სურვილი არ ქონდეს. როგორ ფიქრობთ ამის გაკეთება, როგორ არის შესაძლებელი? აი, როდესაც დგება ფორმატის შედეგებზე საუბარი, პირველ რიგში ჩნდება ეს კითხვა, რა შეიძლება გაკეთდეს ისე, რომ ზიანი არ მიადგეს ფორმატს, იმიტომ რომ ვიცით ამ ფორმატის მნიშვნელობა, ხო? რატო არის ეს ფორმატი თავისი მონაწილეების სტატუსი დაწყებული მონაწილეთა ჩართულობა და ასე შემდეგ. აი ეს ამას რომ არ მიადგეს ზიანი, რისი გაკეთება შეიძლება? დიახ, დიდი მადლობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და მე გეტყვით, რომ პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის რომ საქართველოს
როდესაც საქმე ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას ეხება, როდესაც საქმე ეხება ამ კონფლიქტის მოგვარებას და დეოკუპაციას, საქართველოს არ უნდა დარჩეს მარტო რუსეთის პირისპირ მოლაპარაკების მაგიდასთან და ჩვენი ამოცანა არის, რომ საერთაშორისო ფორმატებში ჩვენი მეგობრები და ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი იყოს ჩვენთან ერთად და მათაც დაგვჭირონ მხარი იმ პოზიციებში, რომელსაც ჩვენ ამ საერთაშორისო მოლაპარაკებებში ვაკეთებთ. ეს ერთი. მეორე, როგორ შეიძლება მეტის მიღწევა ამ მიმართულებით, ამაზე ჩემი პასუხი ასეთი იქნებოდა, რომ პირველი ეს არის საქართველოს ეკონომიკური და დემოკრატიული განვითარების გაგრძელება. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენს თანამოქალაქეებს მათ შორის ოკუპირებულ რეგიონებში, რომ მიუხედავად ამ პრობლემისა, მიუხედავად იმისა, რომ უკანონო ოკუპაციას აქვს ადგილი, საქართველოს განუხრევად აგრძელებს განვითარებას, ავითარებს თავის ეკონომიკას, ავითარებს დემოკრატიულ ინსტიტუტებს, ავითარებს თავის სოციალურ პროგრამებს და განაჩენებს სისტემას და ასე შემდეგ. ეს არის ერთი აუცილებელი პირობა, რომ ქვეყანამ გააგრძელოს განვითარება და დაამტკიცოს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო მასშტაბით, რომ ჩვენ გვაქვს საკმარისი ძალა ნებისყოფა და ამბიციას, რომ ჩვენი ქვეყანა ვითარდება და აგრძელებს განვითარებას. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი ძირითადი პირობა და მეორე პირობა არის, რომ ჩვენს მონაწილეობა მივიღოთ და ხელი შეუწყოთ ისეთი საერთაშორისო კონტექსტის შექმნას და მეორე გამოვიყენოთ შექმნილი საერთაშორისო სიტუაცია იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, ჩვენი ქვეყნის ინტერესები მოხვდეს საერთაშორისო დღის წესრიგებში და ამგვარად გაიზარდოს, ასე თქვა, წესრიგვა რუსეთის ფედერაციაზე, რომ აღდგეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და საერთაშორისო სამართლის პრინციპებით საქართველოს სუვერენიტეტი და მთლიანობა იყოს დაცული. აი ეს ორი პირობა არის. ჩვენ გავაგრძელოთ განვითარება, ვაჩვენოთ განსხვავება, რას თავაზობთ ჩვენს აფხაზნებს და რას თავაზობთ ხედავთ იარაღის შვანურის გარდა არაფერს არ თავაზობს რუსეთის ფედერაცია და მეორე მხრივ გამოვიყენოთ ყველა საერთაშორისო შესაძლებლობა და ჩვენი მეგობრების მხარდაჭერა იმისათვის, რომ აღდგეს ტერიტორიული მთლიანობა. მნიშვნელოვანია ამისათვის, რომ საშინაო და საგარეო პოლიტიკა იყოს კარგად კოორდინირებული, რომ აი ამ ორივე შემადგენელმა რაღაც ერთიანობაში მოქცეს შედეგი მომავალში. მე განწმუნებული ვარ, რომ სამშვიდობო პოლიტიკით, ჩვენი ქვეყნის განვითარებით, საერთაშორისო პრაგმატული პოლიტიკით ჩვენ შევძლებთ და მოვა დრო, როდესაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება, ჩვენ აღვადგენთ ხიდებსაც ჩვენს აფხაზნებთან, აღვადგენთ ცხინვალთან ჩვენს ხიდებს და საქართველოს დაიბრუნებს თავის ტერიტორიებს. ეს არის გარდაუვალი, თუმცა ამას სჭირდება პროცესების ძალიან პრაგმატულად, მოთმინებით და მშვიდობიანად დახასვას. ოპოზიციის პროტესტი და კრიტიკის საგანი არის ხომ ბატონაჩოს სწორედ ის, რომ ხელისუფლება, მოქმედი ხელისუფლება საერთაშორისო დონეზე აკლებს მცდელობას ან არ აკეთებს იმისთვის, რომ საქართველოს ოკუპაციის საკითხი სათანადოდ იდგას დღის წესრიგში. თქვენ ახსენეთ, რომ ამის გაკეთება არის აუცილებელი. რამდენად საფუძვლიანად მიგაჩნიათ ეს კრიტიკა და თქვენ თვლით თუ არა, რომ მეტის გაკეთება შეიძლება თუნდაც აი ამ კონკრეტული მიმართულებებით? რა თქმა უნდა, ოპოზიციის ფუნქციაც ეგ არის. და მათი საკითხი არის, რომ აკრიტიკოს ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაკრიტიკებენ ის ადამიანები, რომელსაც არაერთხელ თავი ვერ გაართვეს ქვეყანაში მშვიდობის დაცვის და უსაფრთხოების ამოცანებს, დღეს სწორედ ეს ადამიანები გველაპარაკებიან ჩვენ მშვიდობაზე, უსაფრთხოებაზე, ტერიტორიული მთლიანობის საკითხებზე და ამ ხალხის ნაწილი არის ზუსტად ის ხალხი, რომელსაც არაერთხელ თავი ვერ გაართვეს ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების და უსაფრთხოების ამოცანებს. და დღეს ისინი ჩვენ გვიკითხავენ ლექციებს, არა დღეს, არამედ წლებია უკვე ჩვენ გვიკითხავენ ლექციებს, თუ როგორ უნდა იყოს ქვეყანაში მშვიდობა, როგორ წარმართოს საერთაშორისო ურთიერთობები, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, მათ როგორ გააკეთეს ეს. ამიტომ ოპოზიციის ფუნქცია ეგ არის, რომ ზოგჯერ სარიელ ადგილას, ზოგჯერ კი რეალური არგუმენტებით აკრიტიკოს ხელისუფლება, ჩვენ რა თქმა უნდა
ეროვნულ საკითხებზე და ისეთ საკითხებზე, რომელიც ეროვნულ ინტერესებს უკავშირდება, არ ვაპირებთ ოპოზიციასთან კამათში დავხარჯოთ ენერგია, ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ პრაგმატული პოლიტიკა, რომელსაც ბოლო უკვე 7 წელიწადია საქართველოს მოუტანა რეალური უსაფრთხოება და თქვენ იცით, რომ არც ერთ საერთაშორისო პროვოკაციაში და არც ერთ საერთაშორისო რაღაც თუნდაც შეიარაღებული საფრთხე საქართველოს არ დამუხებია რეგიონის ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური სახელმწიფო დღეს. ეს არის სწორედ იმის დამსახურება, რომ პრაგმატული საგარეო პოლიტიკა და შიდა, ასე ვთქვათ, განვითარების პროცესი, რომელიც ეკონომიკას, დემოკრატიულ ინსტიტუტებს, სოციალურ სფეროს უკავშირდება, მითის სწორი მიმართულება. ბატონო არჩილ, ეს ბოლო კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან სალომე ზურაბიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით თვლით თუ არა, რომ იყო საფუძვლიანი, რომ მისი განცხადება ტოვებდა ძალიან ბევრ კითხვას, აჩენდა ბევრ კითხვას და ემუქრებოდა სწორედ იმ ბერკეტებს, რაც გააჩნია დღეს საქართველოს ხელისუფლებას. მე მგონი ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით მე ამოწურავად გაგეცი. არა, მე არის საუბარი თვითონ გასაგებია თქვენი პოზიცია, უბრალოდ სალომე ზურაბიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით გეუბნებთ, იმიტომ რომ მისი განცხადება სწორედ მაგ კითხვაზე გაგეცი პასუხი. მოვისმინეთ ჩვენ არაერთი სხვადასხვა ინტერპრეტაცია, მაგრამ მე გითხარით, ჩვენი ქვეყნის ამოცანა რა არის, როდესაც საქმე საერთაშორისო ფორმატებს ეხება. ანუ ისევ საქმე გვაქვს პრეზიდენტის მიერ გაუგებრად თუ გაკეთებულ განცხადებასთან, რაზეც საუბრობდა თუნდაც ოპოზიცია, რომ სალომე ზურაბიშვილი ამ საფრთხეს შეუქმნიდა ქვეყანას. თუ კი ის გახდებოდა პრეზიდენტი, გავიხსენოთ წინა საარჩევნო პროცესები. მე ხვალ თქვენ გინდა ყველა მხრიდან შემოვუაროთ და რამდენი არა, იმიტომ რომ გაკეთებული განცხადება ცალსახად ტოვებდა ბატონო არჩილ. მაგრამ მე რამდენჯერ საუბრობთ, ჩემი პასუხი იქნება ერთი და იგივე, როდესაც ეხება საქმე საერთაშორისო ფორმატებს, ჩვენი ეროვნული ამოცანა არის, რომ ამ ფორმატებში გაიზარდოს მიღებული გადაწყვეტილების წონა, მათი მნიშვნელობა და ფორმატები გახდეს უფრო ქმედითი. საქართველოს არ უნდა დარჩეს მარტო იმ მოლაპარაკებებში, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და სტრატეგიულ საკითხებს, ჩვენ მხარს გვიჭერს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩვენ რა თქმა უნდა მომავალში სწორედ მათი მხარდაჭერით ვხედავთ ჩვენი ეროვნული საკითხების გადაჭრას, როდესაც საქმე ეხება ტერიტორიულ მთლიანობას და დეოკუპაციას. ეს არის ცალსახად კაპიოთ რაც შემიძლია გითხრათ ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მსმენელებს ვეთქვით, რომ ეს იყო არჩილ თალაკვაძე, რომელთან ერთადაც სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე ვმსჯელობთ. ახლა ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ჩვენ ელენე ხოშტარიასთან ერთად დაუბრუნდებით. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე, რომელიც ეხებოდა ჟენევის ფორმატით უკმაყოფილებას. ჩვენი პირველი სტუმარი იყო არჩილ თალაკვაძე, უმრავლესობის ლიდერი, რომელმაც თქვა, რომ ხელისუფლება ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით არანაირად არ იცვლის პოზიციას. ახლა ჩვენი სტუმარი არის ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, ელენე ხოშტარია. ელენე, მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენ რა პრობლემას ხედავთ სალომე ზურაბიშვილის განცხადებაში? რეალურად ფაქტობრივად მოვისმინეთ ის, რომ უმრავლესობის ლიდერი სხვა განცხადებას აკეთებს, პრეზიდენტი სხვა განცხადებას და რამდენიმე საათის წინ გაავრცელა ზურაბიშვილმა განცხადება, რომ ის ფორმატის შეცვლას არ გულისხმობდა ამ განცხადებაში. ანუ რეალურად გვაქვს ისევ საქმე, რომ მის გაუგებარ მეტყველებასთან რომ უნდა ერთის თქმა და მეორე გამოსდის, თუ რეალურად სხვა პრობლემასთან დავდექით ეს ერთი და თვითონ შემდეგ ის პრობლემა რაც ეხება უშუალოდ ჟენევის ფორმატს, რა პრობლემას წინაშე დადგება ქვეყანა, თუ კი მართლაც მოხდება ამ საკითხის გადახედვა. დიახ, გისმენთ. პირველ რიგში მოულოდნელი სამწუხაროდ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პერიოდში სალომე ზურაბიშვილმა არაერთ შემთხვევაში დაფიქსირა ჩვენთვის საზიანო ქვეყნის ინტერესების საზიანო პოზიცია. მას შორის რაღაცა ომის დაწესების თემა და აღარ გავიმეორებ. ანუ ლოგიკურია და შიშ იმისა რომ გააგრძელებს ეს საქმეების კეთებას. ხამის мотивация და მიზეზი რა არის ამ შორს არ წავალ, მაგრამ ფაქტია რომ როდესაც ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი ეს რაღაცებს საუბრობს, აქ ნამდვილად ძალიან უხერხულ რაღაცებს ამოსვა თავის უმრავლესობას მისცემს, მე არის გამოსწორება, ეს მოვიწვია არაერთი უმრავლესობის წარმომადგენლის საუბარი მათ შორის იმაზე, რომ მეტი კოორდინაცია საჭიროა და რაც მოხარგმნოს იმათ, რომ ეს იყო არ უწევს ის ანგარიშს რაღაც არაფერს და თავის ამ განცხადებას აკეთებს
აქ პრობლემა რაშია? ჟენევის ფორმატი ჯერ ეს არის რუსული რიტორიკა. ხა მე იმიტომ არ მომხდა არ თქვა საუბრის აგენტია ან გავს რაღაცა ვერიდები გალსარლიხებს დავანებოთ ამას თავი, მაგრამ ფაქტია რომ ეს რუსული რიტორიკა რომელიც ამბობს დაანებებს ამ ჟენევას თავი და აი ჩვენ მარტო ვივაპარაკოთ. რატო ვინდა ეს რუსეთი? იმიტომ რომ შენ როგორც პატარა ქვეყანა რუსეთი როგორც დიდი ქვეყანა არასანდო ქვეყანა ყოველთვის მოგიგებს მოლაპარაკებებს და ჩაგაყენის მდგომარეობაში ეს თავი ჩვენ აბსოლუტურობის განმავლობაში. ჟენევის ფორმატი არის ერთადერთი საშუალება რომ ჩვენ მარტო არ დავჭერთ რუსეთთან. ჟენევის ფორმატი არ ყოფილა ის ფორმატი რომელზეც ჩვენ ვიდახდით რომ აი მორჩა ეხლა ჟენევა შეიქმნა და კონფლიქტი მოგვარდა. არა, კონფლიქტი არ მოგვარდება სანამ რუსული იმპერიალიზმი იმართებებს და ეს პრობლემა დღეს ევროპასაც და აფრიკასაც უდგას. თუმცა ჟენევის ფორმატი არის ერთადერთი საშუალება რომ ჩვენ არ დავიჩაგროთ რუსეთთან ურთიერთობებში ევროპა იყოს აქ მონაწილე, ანუ აქტიურად ჩვენი პატარავის ჩვენი სისტემის დამაბალანსებელი იყოს ევროპა და მათ შორის შესაძლოა მე სანქციები რომ შემოიღოს და საჭიროა ზეწოლა კონდეს რუსეთზე აი ამ ყველა პროცესის ნაწილი იყოს თავად ევროპა. ამაზე დარტყმის მოტანა ეს არის მათ შორის რუსეთის პოზიციების გაძლიერება რომელიც თითქოს აი თქვენ პრეზიდენტსაც კი არ მოწონს ჟენევა. და ის რომ მე განმარტებას აკეთებს ძალიან სուლიო რომ თუნდაც უაზროვნება შემოდის, თუნდაც მე მოასწორო და სხვა რო არა შეცვათ არ ვაპირებდი, უკვე უაზროვნება შემოდის. რუსეთი უკვე ხედავს რომ ისევე ერთიანი და მკაცრი პოზიცია საქართველოში არ არის. და ამის სპეკულირებას ყოველთვის მოახდენს. ამიტომ ზიანი უკვე დამდგარი არის. და ეს არის ის მოსალოდნელი ზიანი, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა ხედავთ უკვე წინასაარჩევნო პერიოდში. წინასაარჩევნო პერიოდში ეს ჩანდა და თქვენი და ზოგადად ანალიტიკოსების შიშიც იყო ის რომ სალომე ზურაბიშვილი იქნებოდა სწორედ ასეთი რეალურად შეიძლება გაეკეთებინა ასეთი შეუთანხმებელი განცხადებები დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები კი ამბობენ რომ თითქოს ჩვენ სხვანაირად გავიგეთ მისი ნათქვამი მაგრამ ფაქტობრივად უწევთ მისი ნათქვამის გამოსწორება ხო აი რა ხდება ეს კოორდინაცია რატომ ვერ ხერხდება პრეზიდენტსა და თუნდაც ხელისუფლების დანარჩენ ნაწილს შორის ერთი კანდიდატმა გვახსოვდეს რომ არ არის საზოგადოებრივი ფაქტები საქართველოსიდან განცხადებებს აკეთებდა მათ შორის ანტონის დაწყებაზე და ჟენევის ფორმაზე. რაც ქართულოცნობა ესეთი ნაერთია რომელშიც არის ძალიან განსხვავებული უაზროვნება შეყვანს საგარეო პოლიტიკაში ხალხს ნამდვილად არიან ადამიანები ყარად ევროპულ ფასეულობებზე საუბრობენ და მსჯელობენ მაგრამ ყოველთვის არის და ის ჯგუფი რომელიც აი ჩვენთვის აზიანო რუსულ აი ესეთ ხაზს ატარებს და ამიტომ ეს მარტო სალომეზე ჩამოვწერთ ამას უბრალოდ პრობლემაა როდესაც პრეზიდენტი ხავს ეგეთი ანუ ერთია რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები მაშინ თუ გახსოვთ ზაქარიაშვილის ქონდა მსგავსი პოზიცია თვითონ ვიზახდა ერთი არის ეს მეორე როდესაც პრეზიდენტი ფორმალური პრეზიდენტი ატარებს ამ ხაზს ეხლა ამას შეუთანხმებლობა რანაირად ქვია რა თქმა უნდა ვიღაცასთან შეუთანხმებელია გასაგებია რომ მაგალითად სოფიო ხაცარავას არჩილ თალაკვაძეს ეს არ მოიწონა, იმიტომ რომ ეს ისწავლენ რომ ერიქით პოდასალურ ხაზზე იმუშავა, მაგრამ პრეზიდენტობის კანდიდატად ბიძინა ივანიშვილმა ძალით მოგვახურია ყველა თავზე, ადამიანი რომელიც ამ ყოველს იძახდა, ეს ყოველ არის მოულოდნელობა, ეს ყოველ არის რაღაცას ვერ შეთანხმდეს. ან როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ ყავდეს პრეზიდენტი, რომელხანაც ფუნდამენტურად შეუთანხმებლები ვართ, აი ჩვენი ქვეყნის საბაზო ინტერესზე, ხო? საბაზო ინტერესზე. ჩვენ მოახერხეთ რომ ქართულოსების ნაწილთან რატომაშვილი 82 სიაზე შეთანხმდით, ხო? ანუ ამათთანაც კი და ეხლა როგორ შეიძლება ყავდეს პრეზიდენტი, რომელიც ქვეყნის საერთო ინტერესი რაც არის და ძალიან პრინციპული და საბაზისო, ამაზე ესეთ განცხადებებს აკეთებს, მაგრამ უკვე საბოლოოში ქართულოსების გასწრებულობა, იმიტომ რომ მათ იცოდნენ მისი პოზიციები, ამ დაწერილი პოზიციები არ ერთხვა ნათქვამი და ეხლა უბრალოდ მეორეზე წეგრებს იდეას რაც მოვიტანეთ ის პრეზიდენტობის კანდიდატად აყენებით და მე დარჩევი. აჰა გასაგები ძალიან დიდი მადლობა ელენე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ რომ ჩვენი სტუმარი იყო ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია რომელთან ერთადაც მსჯელობდით იმ პრობლემაზე რასაც გამოიწვევს ის თუ კი შეიძლება ჟენევის ფორმატი და თუ კი დადგება ესაკითხი დღის წესრიგში პრეზიდენტის მიერ გაკეთებული განცხადება არ არის პირველი როდესაც ჟენევის ფორმატს ეხება ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან გაკეთებული განცხადებები
კვირიკაშვილმაც გააკეთა თავის დროზე ასეთი განცხადება, პატა ზაქარიაშვილსაც ჰქონდა თავის დროზე მსგავსი განცხადებები გაკეთებული, თუმცა ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი მაინც არის ის, რომ ჟენევის ფორმატის, როგორც ჩვენმა სტუმარმაც ახსენა, ბოლოს სტუმარს გულისხმობ, არის მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ რუსეთის ინტერესში შედის აი ამ ფორმატის გაუქმება, რადგან ფორმატი არის, სადაც მონაწილეობს საქართველოს არ არის მარტო იგივე რუსეთთან და აქ მონაწილეობენ საერთაშორისო მოთამაშეები. ახლა ჩვენი სტუმარი არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი. მოგესალმებით სალომე, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენი შეფასება აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ დადგა ისევ დღის წესრიგში? ეს იყო ისევ სალომე ზურაბიშვილის წამოწდენა, თუ ეს იყო მიზანმიმართულად გადადგმული რაღაცა კონკრეტული ნაბიჯი, რომ ამას მოჰყოლოდა გარკვეული ქმედებები. როგორ აფასებთ აი თქვენ ამ სიტუაციას და სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ პროცესმა? ის თქვენ დღეს გვიწევს სპეკულაცია, რომ ქვეყნის პრეზიდენტი და მთავარსარდალი უბრალოდ ვერ ხვდება რაც ამბობს და ესე ამიტომ აზიანებს სახელმწიფო ინტერესებს თუ რაღაცა განზრახვით ხდება, ეს უკვე აჩვენებს სამხელვას გამოწვევის წინაშე დადგა ჩვენი სახელმწიფო სალომე ზურაბიშვილის სრულიად არადემოკრატიული არჩევნების დიდ პრეზიდენტად ივანიშვილის მიერ დანიშნვის შედეგად. ფაქტი არის ეს კი, რომ რაც არ უნდა იყოს მისი мотиваცია, ის საკუთარი განცხადებებით აზიანებს ძალიან ფუნდამენტურ ინტერესებს ჩვენი სახელმწიფოსი და როდესაც ამას აკეთებს უკვე პრეზიდენტის რანგში და არა კანდიდატის რანგში, ეს უკვე პირდაპირ უტყავს, ასე ვთქვათ, ბევრად ძლიერ დაცმას აყენებს ჩვენ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა. არის უკიდურესად შემაშფოთებელი და ხედავთ, რომ თვითონ მართლ გუნდსაც უწევს განმარტებების დაკეთება მის განცხადებებზე, იმიტომ რომ მათთვისაც ხადია, რომ ეს საჯარო განცხადებები, რასაც ხალხებანი ზურაბიშვილი აკეთებს, არის ძალიან დამაზიანებელი მათ შორის მართლ გუნდისთვისაც, რომელსაც ხარი დაუჭირა ამ კანდიდატს. დიახ. ანუ რეალურად გვაქვს ისევ საქმე ზურაბიშვილის თვითნებობასთან, ასე ვთქვათ, თუ მის გაუგებარ განცხადებებთან და თუ კი ეს ასია გასაგებია, რომ საერთაშორისო პოზიციაზე საერთაშორისო დონეზე ჩვენი პოზიციები დაზარალდება, მაგრამ ის რომ ხელისუფლება აკეთებს განმარტებებს, ეს ასე არ იქნება. მაინც იქნება ეს დამაზიანებელი მისი განცხადებები. უნდა, იმიტომ რომ მაგალითად რო ავიღოთ ჟენევის ფორმატი, რომელსაც შექმნის დღიდან ფაქტიურად ებრძვის რუსეთი და ძალიან ამ ფორმატის მუშაობა თუ რამით ფერხდება რუსეთის პოზიციის გამო. შემდეგ ჯერზე, როდესაც რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები თავს დაესხმიან ჟენევის ფორმატს, მათ შეეძლებათ, რომ დაიმოწმონ, ასე ვთქვათ, და მოიცვალიონ საქართველოს პრეზიდენტის სიტყვები და ეს, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო გააძლიერებს რუსულ პოზიციებს. ანუ საქართველოს პრეზიდენტი საკუთარი განცხადებებით რეალურად აძლიერებს რუსეთის პოზიციებს და რატომ აკეთებს ამას, ასე ვთქვათ, დასკვნის გაკეთებას, მივანდობთ საზოგადოებას ჩვენი შეფასებები გავაკეთოთ არჩევნების წინათ და გავაფრთხილოთ ჩვენი საზოგადოება, რომ ძალიან სახიფათო იყო მსგავსი პოზიციების მქონე ადამიანის უკვე პრეზიდენტის რანგში, ასე ვთქვათ, ის მიცემა შესაძლოა, რომ პრეზიდენტის რანგში გაეგრძელებინა ამ განცხადებების წესება. გასაგებია და თვითონ ეს საკითხი თუ კი გარდა ისო გამოიყენებენ საერთაშორისო არენაზე საქართველოს მტრები, თვითონ თუ კი დადგა დღის წესრიგში ფორმატის შეცვლა, რა საფრთხე ექნება საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას უწოდოთ ასე? ესეც პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მე არ ვიცი, შეიძლება ქართულ ცნებას აწყობს, ანუ მე ვფიქრობ, რომ აწყობს სალომე ზურაბიშვილის ესეთი პოზიცია, იმიტომ რომ ისინი თავად არ აკეთებენ ამ განცხადებებს და მის ზურგს უკან იმალებიან. მე არ განვიხილავ განთავკევებულად სალომე ზურაბიშვილს იძინა ივანიშვილიდან. მას ისევე როგორც ყოველ თანამდებობის პირს ქვეყანაში აქვს ლეგიტიმაცია მიღებული მხოლოდ ერთი პირისგან და ეს არის არაფორმალური მმართველი ივანიშვილი.
რაც შეეხება ჟენევის ფორმატს, ჟენევის ფორმატი არის შექმნილი 2008 წელს თეთრი შეწყვეტის ხელშეკრულების გაფორმების ფარგლებში. ამ ხელშეკრულების პუნქტებში ჩაიდო, რომ და შექმნილი იყო საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატი, ეს იყო ჟენევის ფორმატი. მეორე მნიშვნელოვანი პუნქტი ეს იყო ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საფუძველზე შეიქმნა საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმები და დღეს რეალურად ეს ორი საყრდენი არსებობს ჩვენთვის, ეს ის რომ ჩვენი სამართლებრივი უფლებების დასაცავად, მეორესწრიფ ჩვენი უსაფრთხოების დასაცავად, იმიტომ რომ დღეს ევროკავშირის მისია არის მნიშვნელოვანი უსაფრთხოების გარანტია ქვეყანაში. ამიტომ, როდესაც თავს ეხმის ვინმე ჟენევის ფორმატს, მხოლოდ ჟენევის ფორმატს არ თავს ეხმის თელ არქიტექტურას უსაფრთხოების და მოლაპარაკებების სისტემის, რომელიც შეიქმნა 2008 წელს. და მაშინ, როდესაც არანაირი სხვა ალტერნატივა თქვენ არ გაგვაჩნიათ, მაშინ, როდესაც საერთაშორისო წესრიგში ხედავთ, რომ პირიქით ეს თემა აქტუალობა ჩვენი ოკუპირების თემის და ხედავთ, რომ არც საერთაშორისო შეხვედრაზე რუსეთის მხარესთან ფაქტიურად ამ საკითხზე საუბარი აღარ მიდის, ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე ვდგავართ ჩვენ, რომ დავკარგოთ ის, რაც გვაქვს და სამაგიეროდ არ მივიღოთ არაფერი და ეს შედის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებში. მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებში შედის, რომ საბოლოოდ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა თქვან, რომ დაგხედით და ერთმანეთს ესაუბრეთ და ჩვენ ამაში მონაწილეობას ასე ვთქვათ ვერ მივიღეთ. აქეთკენ იყო ყოველთვის რუსეთის ცდილობა, რომ პირისპირ დარჩენილი იყო საქართველოს მასთან მოლაპარაკებებში და ამიტომ არის რომ თქვენ უკვე მრავალი წელია ვაპროტესტებთ ამაში დეკლარაციის ფორმატის არსებობას. დიახ, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სალომე ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისათვის. არა მარტო ოპოზიცია ამ საკითხს აკრიტიკებენ ანალიტიკოსებიც, განსაკუთრებით იმ თვალსაზრისით, რომ სალომე ზურაბიშვილმა ისევ გაიმეორა ის რომ საქართველოს დაბომბა საკუთარმა პრეზიდენტმა, გახსოვს რა ამბავი იყო ამაზე ატეხილი არჩევნების წინ მის ამ განცხადებაზე, თავი რომ დავანებოთ წლების წინ მის მიერ გაკეთებულ განცხადებას თუ წიგნში დაწერილს და კონტექსტში აი ამის პარალელურად ჟენევის ფორმატის გაუქმება, შეცვლა, ცხადია შეცვლა ნიშნავს იმას, რომ ეს არსებული გაუქმდება, არსებული არის ამ ეტაპზე ყველაზე საუკეთესო გამოსავალი და აი ამ განცხადებებს ანალიტიკოსები ისევ ძალიან კრიტიკულად და ქვეყნის ინტერესებისათვის დამაზიანებლად აფასებენ. ახლა ჩვენთან ხაზზე არის ანალიტიკოსი ჯიბას პროფესორი თორნიკე შარაშენიძე. თორნიკე, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენი შეფასება სალომე ზურაბიშვილის აი ამ განცხადებებთან დაკავშირებით, რამდენად ელოდებოდით, რომ პრეზიდენტობის ფიცის დადებიდან ძალიან მალე დაიწყებდა ასეთი განცხადებების გაკეთებას და რას ნიშნავს მისი მხრიდან, როდესაც ხდება იმ თავარ ბერკეტებზეც დარტყმა, რაც თქვა საქართველოს გააჩნია რუსეთთან ურთიერთობაში. დავიწყოთ მათარითკაც მე ავდიო ამ ხას გაწევაზე ეს კარი უცნაურობის განცხადების კეთებას. კიდევ ესე ვთქვათ, თითქოს დაგვასვენა და მე არ შეხედა მანდამან სერიოზულად ამ განცხადებებს ადგანს. პროფესიონალურად იგი არის ერთი სულიად უფლებო და მეორე იზოლირებული მთლიანი თავობისგან. დიახ. აი ეს ამ ორი ესე ვთქვათ, ეს ორი მთავარი მომენტი ჩვენთვის, რომელიც ეხება სალომე ზურაბიშვილის ნებისმიერ განცხადებას, არ ამხელოთ ამ განცხადებას. მოდი უცნაური განცხადებები დაიწყო მან კიდევ ბაქოში, როცა განაცხადა, რომ ოკუპირებული ყარაბაღი სომხეთის მიერ ჩვენ ყოველთვის ვიყავით კაცად ნეიტრალური ამ ყარაბაღის კონფლიქტთან მიმართებაში მოიხსენებათ და შესაბამისად საქართველოს თავობა ყოველთვის იკავებდა თავს რადიკალური შეფასებებისგან, პროფესიონალური შეფასებებისგან და ამ კალმეს დაარღვია მისი დიპლომატიური გამოცდილების გათვალისწინებით მაინც არის ხო წარმოუდგენელი ასეთი განცხადებების გაკეთება, როდესაც რეალურად მიდის ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ. უმრავლესობის განცხადებები მოვისმენთ, გადაცემის პირველ ნაწილშიც იყო უმრავლესობის ლიდერი, ჩვენი სტუმარი, რომელიც კატეგორიულად საწინააღმდეგო განცხადებები გააკეთა და თქვა, რომ არანაირად და პირიქით ხელისუფლების ინტერესში შედის სწორედ აი ამ ფორმატის გაძლიერება და უფრო დიდი
ბიზნეს პირადად ბიზნესმენებმა გასაგებია როგორც აღრო მიიღეთ ეს პრეზიდენტი ანუ გასაგებია რომ მათთვის პრობლემაა მაგრამ მე ხო ვსაუბრობ იმაზე როგორ იქნება მისი განცხადებები საერთაშორისო დონეზე გამოყენებული ჩვენ ხელისუფლების პოზიცია გამოყენებული მადლობა თორნიკე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის დაახლოებით ამ შინაარსის არის ანალიტიკოსების პოზიცია სალომე ზურაბიშვილის ამ განცხადებებთან დაკავშირებით ისინი ყველა მათგანი ფიქრობს რომ არც ცხადი არც ჟენევის ფორმატი არ უნდა შეიცვალოს რადგან ყველაზე ქმედითი ბერკეტი სწორედ ეს არის ისინი პირიქით ხელისუფლებას მოუწოდებენ რომ ეს ბერკეტი უფრო ეფექტიანად გამოიყენოს და რაც მთავარია შიშობენ რომ სწორედ მისი სტატუსიდან გამომდინარე გასაგებია რომ უფლებო პრეზიდენტია, მაგრამ მისი სტატუსიდან გამომდინარე, შიშობენ რომ საერთაშორისო დონეზე ეს იქნება საქართველოს წინააღმდეგ გამოყენებული. დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, ტრადიციულად ჩვენი ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასობით პატარა პოლიტიკა. ჩვენ პარასკევს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორ შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე.